100 ლარი დაგიჯდებათ ეს საუზმე მაღალმთიან აჭარაში ამ საოცარი ხედების ფონზე და მოდი ახლა ერთად ვნახოთ რა შედის ამ საუზმეში. ჩვენ საუზმეში შედის ორი ცალი აჭარული ხაჭაპური, ერთი შევჭამე და ერთი დავტოვე. ბოლო ჯერ მაქვს ამასთან დაკავშირებით რეაქცია, რათაც წინასწარ რომ გამომემხობთ, მაგრამ მაინც დავდებ. ესე იგი. ეს ყველა კონტენტ კრეატორი რო წერდეს, აი უცხო ენაზე ვიდეოებს, ეს იქნებოდა მისაღები, რადგან ეს პროექტი მთლიანად არის ტურისტებისთვის და ცნობადობის ამაღლებისთვის, რომ გააცნონ აჭარა. რა ვიდეოებსაც ვხედავთ, ჯერ ხო გულწრფელობა აკრია ყოველ ვიდეოს, აბსოლუტურად ყოველ ვიდეოს. აი მაგალითად პირველად არის ბონის ბაზრობაზე და ამბობს გემრიელია როგორც ყოველთვის. ვითო იქ არის სულ და აგემოვნებს. ჯერ ერთი ჩვენთვის თუ აკეთებ ბათუმელებისთვის საიდუმლო ადგილები ჩვენ ყველა საიდუმლო ფიცავ ისეთ ადგილებში მიდიან, რომ აი ბათუმში თუ ჩამოხვალ ეს ადგილი აუცილებლად უნდა ნახო, მეშინია რომ ჩემს ოთახში არ შემოვარდე. ანუ რამე დატოვეს, რამე წმინდა დატოვეს ეს. ვერ მოგყობი აჭარაში, ვერა. ძვირია, ძვირი, არა მაქვს პული. ფარა არ არის, ფარა. გეყურმალეთ ყიაში. და მომყევი აჭარაში ჭამე ხაჭაპური აჭარული ნახე რა მაგარია. აი ეგ არის უკვე, აი ეგ არის უკვე. გავიგეთ რომ აჭარაში არის აჭარული ხაჭაპური. თბილისშიც არის. სხვა რამე გვანახეთ, კარგი ადგილები გვანახეთ. გავიგეთ აჭარულზე. ისედაც ვიცოდით. მე გეკითხებით აჭარელებს. როდესაც თქვენი კუთხის რეკლამა უნდა გააკეთონ, თქვენს კუთხეზე უნდა ისაუბრონ და სრულიად უცნობ ადამიანს, რომელიც ჯერ აჭარაში ნამყოფი არ არის, ანუ თქვენ თვლით, რომ თქვენი კუთხის სავიზიტო ბარათი არის სუში თუ ბაზრის პერაშკი? გულწრფელად გეკითხებით, როდესაც თქვენ კუთხეს წარმოაჩენს ვიღაცა. სრულიად უცნობ ადამიანს უზიარებს. არ ვიცი, აი ყველაზე აი ლაგოდეხში მცხოვრებ მანანას, რომელიც ჯერ აჭარაში ნამყოფი არ არის. და ვიდეო შეხვდა, სადაც წამომყევი აჭარის ფარგლებში უზიარებენ 420 ლარად, როგორ ჭამეს სუში ბათუმში. ანუ თქვენ თვლით თუ არა, რომ თქვენი კუთხის სავიზიტო ბარათი არის სუში. სუში ბარი, ან ბაზრის პერაშკი. ან ასე შემდეგ, რაღაცა ეს პაფსა, ამბავი, არარსებული, აბსურდული, ან ფერარის იახტა 15 წუთი 200 ლარად. თქვენი კუთხის სავიზიტო ბარათი ეს არის? თუ ის სხვა უმნიშვნელოვანესი კერძები, ბორანი, აჭარული ხაჭაპური, ოღონდ ესე რო ითღლიზება არა. კარგი. სხვა მრავალი საოცარი კერძი, რომელიც გააქვთ დესერტ.